გიორგი ხელიძის ლიტერატურული რუბრიკის დროა. დღეს გიორგი აპირებს, რომ ძველ ბერძნულ სამყაროში გამოგზაუროს და როცა სიტყვა მოგზაურობას ვამბობ, ლიტერატურას ეხება საქმე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ფიქრი მიგვირბის ოდისეასთან. კი ბატონო, მოგესალმებით. დილამშვიდობის, ამ ივესალმები ჩვენს მაყურებელს. ანამ ძველ საბერძნეთში წავიდოდეთ, გავიხსენოთ გერმანია, სადაც ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობა იმართება და 7 ქართველი ავტორი იქნება იქ წარმოდგენილი 20 გამომცემლობასთან ერთად. 19-23 ოქტომბერს არის ეს ყველაფერი მონიშნული და მე მინდა წარმატება უსურვო ქართულ ლიტერატურულ მისიას და იმ ოდისეას, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში წლევანდელ წელს გამართება. რაც შეეხება ოდისეას და ჰომეროს, ჩვენი რუბრიკა კლასიკა ამ შემთხვევაში ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე ძველ ნაწარმოებს მიუახლოვდა ტექსტს, რომელმაც განსაზღვრა მსოფლიო ლიტერატურის ბედი იმ თვალსაზრისით, რომ თვისობრივი ნაწილი მისიც და იდეური ნაწილიც იქცა რეალურად მთავარ ღერძად მსოფლიო ლიტერატურისა. გულისხმობ ამ შემთხვევაში წასვლისა და დაბრუნების მითოლოგიას. ოდისევსის წასვლა რაღაც თვალსაზრისით არის ადამიანის წასვლა სამოგზაუროდ საკუთარი თავის შესაცნობად და დაბრუნება შემდეგ ისევ საკუთარ თავთან. ეს ყველაფერი შემდეგ უკვე ძალიან კარგად გადაიაზრა დანტე ალიგიერმა, იგივე ჯონათან სვიფტმა. გვაქვს შესანიშნავი ნიმუშები მხატვრულ ფილმებშიც, მაგალითად იგივე ბერტოლუჩის ცისაბურველ ქვეშ არის ამის გამოხმაურება, იგივე ჯეიმს ჯოისის ულისე, ისევ ტექსტებს თუ დაუბრუნდებით არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, როგორ უნდა ჩაატიო ერთ დღეში ოდისევსის მოგზაურობა. მაგრამ რეალურად ამ ყველაფრის სათავე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იყო ჰომეროსი და იყო ის მითები, რომელიც მან გადაამუშავა და იყო ოდისევსის პერსონაჟი, რომელმაც თვისობრივად ახალი გააზრება წარმოგვიდგინა ლიტერატურისა. ასაკეთებს ოდისევს. ოდისევსი მიდის რეალურად არსაით, მაგრამ ეს არსაით წასვლა თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ის აუცილებლად უნდა დაბრუნდეს ითაკაში, მაგრამ დაბრუნდეს შეცვლილი და სხვანაირი. და ეს შეცვლა თავის მხრივ გულისხმობს ძალიან დიდ გამოწვევებს. არის ეს ცილასა და ქარიბდას შორის გასვლა, რომელიც მერე უკვე იქცა ორ დიდ სირთულეს შორის გაძრომის შესანიშნავ მაგალითად. არის ცირცეს და მწყინვალე ეპიზოდი, რომელიც შემდეგ ძალიან კარგად გადაამუშავა მსოფლიო ფოლკლორმა და ლიტერატურამ. ეს ეპიზოდი თავის მხრივ გულისხმობს უკვდავებაზე უარის თქმას, როდესაც ცირცე ან ქალღმერთი მას შესთავაზებს იმას, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს მისი ქმარი და ეს თავის მხრივ გულისხმობს ძალიან დიდ დიდებას, ერთ მხრივ და მეორე მხრივ გულისხმებს უკვდავებასთან მიახლებას. ოდისევსი ძალიან ცოტა ხნით გაძლებს აი ამ უკვდავებაში და თავის მხრივ დაადასტურებს ერთ ძალიან დიდ სიბრძნეს, რომელიც თავის მხრივ გადაამუშავა, მათ შორის ქართულმა ზღაპარმაც და ძალიან ცნობილმა ტექსტმა. მიცა თავისას მოითხოვს, როდესაც გმირი მიდის უკვდავების საძებნად, ძალიან საინტერესო ამბავი ხდება და ის მიაკითხავს უკვდავების წყაროს ერთ ვერსიაში, მეორე ვერსიაში უკვდავების ვაშლს დაკრებს და მხოლოდ ერთი პირობა არის იქ წარმოდგენილი, რომ ის აუცილებლად არ უნდა დაბრუნდეს უკან თავის სახლში და არც ბრუნდება უკან. საწყის ეტაპზე გაივლის 100, 200, 1000 წელი და აი შემდეგ მოულოდნელად მას მოუნდება უკან დაბრუნება და ეს არ არის არ გავცვლის ალსაკლდეებსა ან სხვა მსგავსი ამბის გადათამაშება, არამედ არის სურვილი იმისა, რომ დაუბრუნდეს საკუთარ თავს, ანუ დაუბრუნდეს იმ ადგილს, სადაც საკუთარი თავი მან გაიცნო როგორც ადამიანმა. არც სალიკლდეები დახვდება მას იქ, არც სახლი დახვდება, არც ის ადამიანები დახვდება, რომელსაც იცნობდა. ანუ მონატრება, როგორც ასეთი უადგილოა, უბრალოდ ის დაუბრუნდება საკუთარ თავს, როგორც ადამიანს და ეს გვახსენებს იმას, რომ რეალურად ადამიანი ძნელად ძლებს უკვდავებაში მეხსიერებით, იმიტომ რომ ადამიანი ცოდვის არსება და შესაბამისად მას უჭირს უკვდავებაში მეხსიერებით გააძლება. პავლე მოციქული ამბობდა, რომ სამოთხე და ჯოჯოხეთიც მათ შორის არის ადგილი, სადაც არც არცა დედაკაცებაა, არცა მამაკაცებაა, არც ჰურიებაა, ანუ ადამიანი, როდესაც კვდება ის თავის თავს, როგორც ერთ არასწორ ზოოლოგიურ, მაგრამ მხატვრულად ძალიან საინტერესო თქმულებაში, გველი ტოვებს შხამს მდინარის პირას, ისე ტოვებს საკუთარ ადამიანობას სხვა სიცოცხლეში გადასვლისას და შესაბამისად ტოვებს მეხსიერებასაც, როგორც ადამიანობის მნიშვნელოვან ნაწილს, და კვდება, მიცა თავისას მოითხოვს ის გმირი, ისევე როგორც ოდისევსი აუცილებლად მოკვდება, როდესაც ის დაუბრუნდება ითაკას, მაგრამ მოკვდება საინტერესოდ და მოკვდება მნიშვნელოვნად, ანუ გაიმეორებს საკუთარ თავში ადამიანად ყოფნის უდიდეს მისტერიას, რაც ხვდება ბიბლიაშიც კიდეც, იმიტომ რომ სამოთხიდან ადამის გამოძევება რეალურად გულისხმობს მის აუცილებლად დაბრუნებას უკან. სად მოხდება ეს სხვა საკითხია, მაგრამ დედამიწაზე ყოფნა არის მოგზაურობის ის ნაწილი, რომელიც უკან დაბრუნების გარდაუვალ აქტს გულისხმობს. ოდისევსის
მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ რეალურად ოდისევსის შემთხვევაში ავტორმა წარმოგვიჩინა პერსონაჟი, რომელიც ცდება გმირის კლასიკურ განსაზღვრებას, ანუ ის არ არის არც აქილევსი, არც თქვათ ჰექტორი, არც აიანტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ მისი ძალა დაფუძნებული არის ამ შემთხვევაში არა მაინც და მაინც ფიზიკურ სიძლიერეს, არამედ მოხერხებულობას და ოდისევსი არის კიდეც აი ამ ყველაფრის სინონიმი. გარდა იმისა, რომ რეალურად ოდისევსი ბედნიერების ახალ მოდელს წარმოგვიდგენს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ შენ გარდაცვალების შემდეგ ადამიანებს ტოვებ, ფლემინგო ხუმრობდა სხვათა შორის, რომ ბედნიერება სხვა არაფერში არ არის, თუ არა სუსტ მეხსიერებაში და კარგ ჯანმრთელობაში, რაც რეალურად რაღაც თვალსაზრისით სიმართლეც არის, იმიტომ რომ ადამიანი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ცოდვის არსება და მას ხშირად აწუხებს საკუთარი მეხსიერება, გარდა აი ამ ნაწილისა, ოდისევსში რეალურად მოცემულია ადამიანი, რომელიც ჩვენს ძალიან ცნობილ ანდაზას ხერხი ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებს და შესანიშნავად ახორციელებს, იგივე კიკლოპის ეპიზოდი, როდესაც ის ცხრებს შეყვება და მერე დააბრმავებს კიკლოპს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამით ის ენათესავება ქართული ხალხური ზღაპრის ნაცარქექიას მთავარ პერსონაჟს, თვითონ ნაცარქექიას, და ძალიან ენათესავება ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთ მთავარ პერსონაჟს ავთანდილს. ავთანდილის აქტიც თავიდან ბოლომდე ეს არის წასვლა, შეცნობა ტარიელისა, ანუ უცხოს გააზრება, უცხოს შეცნობა, საკუთარ თავში შემოყვანა ამ უცხოსი, ერთნაწილად ქცევა და მერე აუცილებლად უკან დაბრუნება, რასაც ახორციელებს კიდეც ავთანდილი ძალიან დიდი წარმატებით, ისევე როგორც ოდისევსი. ოდისევსის შემთხვევაში არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც აუცილებლად არის სახსენებელი. როგორც წესი, მსოფლიო ლიტერატურა ამუშავებს თემას, სადაც შვილები მამებს ჯაბნიან ხოლმე და ისინი როგორც წესი ავითარებენ მამის მემკვიდრეობას და უფრო ძლიერები არიან და თავარი პროტაგონისტებიც. როგორც წესი მსოფლიო ლიტერატურის შედევრებისა, აი ოდისევსის შემთხვევაში ტელემაქოსი არის გაცილებით უფრო სუსტი, ანუ ოდისევსის შვილი, ვიდრე თვითონ ოდისევსია და შესაბამისად გვთავაზობს განსხვავებულ მოდელს, რაც მახასიათებელი არის ანტიკური სამყაროსთვის, იმიტომ რომ მამა ძალიან მნიშვნელოვანია ანტიკური სამყაროსთვის, რაღაც თვალსაზრისით ის კიდეც განსაზღვრავს შვილის ცხოვრების წესს. მიუხედავად იმისა, შვილები ბაძავენ მას თუ არა, ტელემაქოსი ცდილობს მიბაძვას მამისას, მაგრამ ვერ შეძლებს. ერთგულებასთან დაკავშირებითაც ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, იმიტომ რომ პენელოპესის პერსონაჟი არის რეალურად ქალის და საერთოდ ადამიანის ერთგულების ერთ-ერთი საუკეთესო გამოხატულება. უამრავი სასიძო ეწვევა მას და ხელს თხოვენ, რადგანაც ოდისევსი უკვე გარდაცვლილი გონიათ აი ამ მოგზაურობაში, მაგრამ პენელოპესი ვარს ეუბნება სულ ყველა მათგანს, რითაც არნახული ერთგულების მაგალითს აძლევს სამყაროს. შემდეგ უკვე ბერძნულ ტრაგედიებში ერთგულება ძალიან იშვიათ ხილად გვექცევა ხოლმე და ღალატი არის მნიშვნელოვანი თემა. აი ოდისევსის შემთხვევაში და ოდისეას შემთხვევაში ჰომეროსი აი ამ შესანიშნავ მაგალითს გვაძლევს, მაგრამ მთავარი ამბავი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის ის, რომ რეალურად ჰომეროსი გვთავაზობს მოდელს, რომელიც მერე იმემკვიდრება მსოფლიო ლიტერატურამ და უამრავჯერ გაიმეორა. ეს არის წასვლისა და დაბრუნების მითი. ჩვენ ყველანი მივდივართ საკუთარი თავიდან გარკვეულწილად, როდესაც საზოგადოებრივ ცხოვრებაში შევდივართ და ბოლოს ყოველთვის გვინდა ხოლმე რომ იქ დაუბრუნდეთ, რადგანაც იქ ყველაზე უფრო მყუდროთ და ყველაზე უფრო ახლოს გძნობთ საკუთარ თავთან თავს, ანუ იმ წუთთან, როდესაც ჩვენ საკუთარი თავი გავიცანით როგორც ადამიანი. მნიშვნელოვანი ამბავი საკუთრივ აი ამ ტექსტთან დაკავშირებით, რომელიც ხელში მიჭირავს გულისხმობ თარგმანს ამ შემთხვევაში, რეალურად არის ის, რომ ძველბერძნული და თარგმანი ეკუთვნის ზურაბ კიკნაძეს და თამარ შხენკელს. ეს არ არის პოეტური თარგმანი, ჩვენ მანამდე გვახსოვს შესანიშნავი თარგმანი რომან მიმინოშვილისა, რომელიც იყო მცდელობა იმისა, რომ დაქტილური ჰექსამეტრით გამართული ლექსი გულისხმობ ამ შემთხვევაში ჰომეროსის ლექს წყობას გადმოეტანა ქართულ ენაზე, მაგრამ ეს კონკრეტული თარგმანი შესანიშნავი არის იმითაც, რომ არის არნახულად ზუსტი და არის არნახულად მხატვრული. პროზაულ მაგალითში რეალურად ჩვენი შესანიშნავი თარგმნელები და ძალიან დიდი ლიტერატორები გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ ფისობრივად ძალიან ახლოს მიუახლოვდეთ ბერძნულ ორიგინალს ერთი მხრივ და მეორე მხრივ არც ქართული სიტყვის თავისებურებამ დაკარგოს თავისი ხიბლი. ამიტომაც ძალიან გირჩევთ, რომ თუ კი მიაკითხავთ ოდისევს, აუცილებლად წაიკითხოთ პალტრაელის გამოცემა, რომელიც 2011 წლით არის დათარიღებული. ჩვენ რეალურად ეს მაგალითი შეგვიძლია კარგ მაგალითადვე ვაქციოთ იმისთვის, რომ ძველი ქართული ტექსტები გადავასხვაფეროთ და ასე მივიტანოთ ჩვენ
ჩვენს მკითხველ საზოგადოებამდე, რომ მერე იქცეს ეს ყველაფერი ერთგვარი მინიშნებად, რომ ორიგინალთან მივიდნენ. ეს არ არის ცუდი საქმე, პირიქით, საშური საქმეა ეს ერთი და მნიშვნელოვანი ამბავი და მეორე ძალიან კარგი ამბავია ეს ყველაფერი ლიტერატურის მოყვარულებისთვის, იმიტომ რომ ისინი ზუსტად ეცნობიან იმ ტექსტებს, რომელიც როგორც წესი ხშირად თარგმანში იკარგება. ხოლმე მოკლედ ჰომეროსი და ოდისეა შესანიშნავი წიგნი, რომელიც დროს უძლებს და ძალიან ძალიან ბევრი მკითხველი ყავს, მათ შორის ეროვნულ ბიბლიოთეკაშიც მისი სუპერი შეგნებულად შემოვაძვრე, იმიტომ რომ დაზიანებული იყო რეალურად, ძალიან ხშირი გამოგონებისას და რა თქმა უნდა, ძალიან ხშირი კითხვისგან და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ტექსტს ახალი თაობა ძალიან ხშირად მიუბრუნდება, მით უმეტეს რომ სოფლიო ფილმი დათო შენ შესანიშნავად იცის. კინემატოგრაფი ძალიან ხშირად ამუშავებს აი იდეას და ძალიან ხშირად აკითხავს ომეროს როგორც მნიშვნელოვან ავტორს. ოხ, კარგი, კარგი მოგზაურობა იყო. დიდი და ჭარბი დოზა დილიდან მიღებულია ამისთვის. უღრმე სიმადლობა გიორგი კეკელიძეს, რომელიც გვესაუბრებოდა ალბათ ერთ-ერთ ყველაზე დიდ მოგზაურობაზე ლიტერატურის ისტორიაში.